ოქტომბერში ყველაზე მეტი შემოწირულობა ქართული ოცნება დემოკრატიულმა საქართველომ მიიღო. აუდიტის სამსახურის ინფორმაციით მართველი პარტიის შემოწირულობის ოდენობა ოქტომბერში 3,045,713 ლარი შეადგინა. ოქტომბერში ასევე სოლიდური შემოწირულობა ფიქსირდება მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება მოძრაობა სახელმწიფო ხალხისთვის ანგარიშზე. პარტიამ გასულთვა შემოწირულობის სახით ჯამში 271,075 ლარი მიიღო. ერთ თვეში 265,000 ლარის ოდენობის შემოწირულობა აქვს მიღებული თავისუფალ დემოკრატებს. 26,604 ლარი კი მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს.